მოგესალმებით TIAGE-ზე ბალენსიაგას შემოქმედებითი ხელმძღვანელი დემნა გვასალია კამპანიასთან დაკავშირებული სკანდალის შემდეგ ვოგისთან საუბრობს ის ამბობს რომ ჯგუფში არცერთ წევრს არ გაუაზრებია რა შეიძლებოდა მოჰყოლოდა ბავშვების ფოტოსესიას სადაც სექს აქსესუარებით სჭარბობდა ის არ აკეთებს კომენტარს ფურცელზე რომელიც პედოფილიას ეხებოდა თუმცა ამბობს რომ მათ ჩანაფიქრში მსგავსი არაფერი არ ყოფილა და მეტი დაფიქრება მართებდათ არავის მათ შორის არც მას არ დაუყენებია საკითხი რომ ეს შეუსაბამო იქნებოდა იყო საკონტროლო პროცესები ჩართული ხალხი შიდა და გარე მაგრამ ჩვენ უბრალოდ ვერ შევამჩნიეთ რა იყო პრობლემური ძალიან ვნანობ ამას ამბობს დემნა ბრენდი გასულ წელს სადღესასწაულო კომპანიის შემდეგ კრიტიკის ობიექტი გახდა რადგანაც ბალენსიაგა ბავშვების სექსუალიზებაში დაადანაშაულეს ბრენდმაც და დემნამაც ფოდიში საჯაროდ არაერთხელ მოიხადეს დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხი რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ